ერთი გრაფიკა მინდა გაჩვენოთ და თან გთხოვოთ, კარგად დააკვირდეთ ეს ელექტროენერგიის მოხმარება საათობრივ ჭრილში ბოლო 5 დღის განმავლობაში. გარდა იმისა, რომ ელექტროენერგიის მოხმარების კრიტიკული დროები, ისევე როგორც დრო, როცა ყველაზე ნაკლებ ელექტროენერგიას მოვიხმართ, ძალიან აშკარად და კარგად ჩანს, ეს გრაფიკა ასევე ძალიან ბევრ სხვა ტიპის ინფორმაციასაც იძლევა. მაგალითად, როდის ვიგვიძებთ და ვიძინებთ, 7-ის შემდეგ ოფისები რომ ძირითადად იხურება, გვიან ღამით მაგალითად ფეხბურთის მატჩი ხომ არ არის და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ენერგეტიკაზე ბევრ საუბრობთ ზოგადად BMG-ს და Forbes-ის სიახლში, თუმცა ოქტომბრისთვის სტატისტიკა კიდევ ერთი მიზეზია კონტექსტში, კიდევ ერთხელ კარგად გავერკვეთ და გავაანალიზოთ, რამდენად გვაქვს საერთოდ იმის ფუფუნება, სვამდეთ კითხვას, გვჭირდება თუ არა ესები საქართველოში. ძალიან მოკლედ მხოლოდ რამდენიმე რიცხვს მოვიყვან. ბოლო წლების სტატისტიკა აჩვენებს, რომ ქვეყანაში ელექტროენერგიის მოხმარება წელიწადში საშუალოდ 5%-ით იზრდება. ზამთრის სუსხს თავისი ფასი აქვს და ჩვენ და სამწუხაროდ ეს საქართველოში რუსული ენერგეტიკის პოზიციების დაწინაურება. საქართველოს ელექტროენერგეტიკული ბაზრის კომერციული ოპერატორის მონაცემებით ოქტომბერში ელექტროენერგიის 99% რუსეთისგან მიგდებათ. უფრო ზუსტად, რუსეთიდან თითქმის 193 მილიონი კილოვატ-საათის იმპორტი გვქონდა, აზერბაიჯანიდან კი 3 მილიონამდე კილოვატ-საათი. ჯამში იანვარ-ოქტომბერში ელექტროენერგიის იმპორტი 12.6%-ით გაიზარდა, რაც ქვეყანას 57.291.500 ამერიკული დოლარი დაუჭდა. კიდევ ერთი განსაკუთრებით საყურადღებო მომენტი აქ ის არის, რომ იმპორტირებული ელექტროენერგიის მოცულობამ და შესაბამისად მასში გადახდილმა თანხებმა 2016 წლიდან განსაკუთრებით მოიმატა, გასამმაგდა, რადგან მოხმარების ზრდა ზამთრისა და ზაფხულის პიკურ პერიოდებში ერთმანეთს გაუტოლდა. მხოლოდ ეს არ არის ანთებული ნატურის ფასი. Forbes-ის ახალ ნომერში ამ სათაურით, რომელიც ძალიან მომწონს, დავით ჯალაღონიას მიერ მომზადებულ სტატიას შეგიძლიათ გაეცნოთ. როგორც Forbes-ის აღმასრულებელი რედაქტორი, ასევე სიამაკით ვიტყვი, რომ ჩემი სტუმარი Forbes-ის საავტორო სვეტის ავტორია, დიახ, ჩვენთან მხოლოდ პროფესიონალები თანამშრომლობენ და მარიამ ჩახვაშვილს, როგორც გალდენ ტაგარტის უფროს ანალიტიკოს, ამ მთავარ სტატუსს ვერავინ დაუწუნებს. მარიამ, მოგესალმები, ძალიან დიდი მადლობა, რომ ჩვენთან ერთად წერდით. სრულიად გულწრფელი და დამსახურებული წარდგენა ჩვენ თანამშრომლობამაც ნაყოფიერმა Forbes-თან ეს ცხადყო. მარიამ, მოდი შევაფასოთ დღეს არსებული მდგომარეობა, აი ამ კუთხით, კონკრეტულად იმპორტის კუთხით, და არის თუ არა ეს იმის სიგნალი, რომ პოტენციალი არის გასავითარებელი და საკმაოდ სწრაფ ტემპებში? იმპორტის სტატისტიკას რო უყურებთ ბოლო წლების განმავლობაში, იმპორტში გვაქვს ზრდა. ეს იმპორტის ზრდა არის, ახლა ესე რომ ვთქვა, 2013-ში ჰქონდა 4% სადღაც ელექტროენერგიის იმპორტი, წელს უკვე ასრულები ვართ 11%-ზე და ეს არის მხოლოდ 10 თვის მონაცემები და ნოემბერ-დეკემბერი, როგორც აღნიშნეთ, ყველაზე იმპორტ დამოკიდებული თვეები, ჯერ კიდევ წინ არის. ანუ რეალურად იმპორტი იზრდება ორი ფაქტორის გამო. ერთი არის, რომ იზრდება მოხმარება და საშუალოდ მართალი ხარ, 5%-იანი ზრდა გვაქვს მოხმარების, ხოლო გენერაციაში ესეთი სწრაფი ტემპი არ არის, 3.6% არის. მცირედით ჩამორჩება გენერაციის ზრდის ტემპი მოხმარებასთან, ამიტომ გვაზრდება იმპორტი. არის ხოლმე ხა ზოგი წელი არის მეტად ესეთი, ანუ მოხმარება მეტად იზრდება, იმიტომ რომ კლიმატური პირობები არ გვიწყობს ხალხს, ან პირიქით ჰიდროლოგია არ გვიწყობს ხალხს, ან ცოტათი ჰიდროლოგიაც და მოხმარებაც კლიმატურ პირობებზე დამოკიდებულია, ცოტათი არა, დიდად. ამიტომ ეს ხანდახან არის ხოლმე რაღაც ერთჯერადი ფაქტორია, თუ 2016-ში ჩვენ გვაგონა, რომ იმპორტი გაზრდილი იყო ერთჯერადი ფაქტორის გამო, მე რა შევხედეთ, რომ არ კლებულობს და მოხმარების ზრდასთან ერთად ეს იმპორტი 1.5 ტერავატ-საათზე არის და უფრო და უფრო იზრდება და იზრდება. წელს ალბათ ავალთ 1.9 ტერავატ-საათზე, რაც სადღაც 13-14% იქნება ელექტროენერგიის მთლიანი მოხმარების. იმპორტის, ანუ ცალსახათარი ერთი იმპორტი, რაც ელექტროენერგიის იმპორტის სახით ხორცელდება და მეორე არის თბოსადგური, რომელიც მუშაობს სრულად იმპორტირებულ გაზზე. ანუ ესეც იმპორტ დამოკიდებულებას ქვეყნისას ზრდის. სადღაც 20% არის ხოლმე თბოსადგურების გამომშვება. ანუ ჩამურად რო ავიღოთ, წელს უკვე 28%-ით ვიყავით იმპორტ დამოკიდებული. დანარჩენი რესურსი ჩვენ გვაქვს მხოლოდ ჰიდროსადგურები. ერთი ქარისადგური ძალიან მცირე კონტრიბუციას აკეთებს, 1%-ზეც ვერ ადის მთლიან გენერაციის იმაში მოხმარების დაკმაყოფილებაში და ეს ჰიდროგენერაცია მაქსიმალურად უნდა გაიზარდოს, რომ ეს იმპორტ დამოკიდებული რესურსები ჩანაცვლდეს. ხო, აი რა კითხვაც მე დავსვი, ალბათ მაინც უფრო რიტორიკული, მაგრამ კიდევ ერთხელ დავსვათ, გვაქვს თუ არა იმის ფუფუნება, რომ ფიქრობდეთ, უნდა აშენდეს თუ არა ამ ქვეყანაში ჰესები და უნდა გამოვიყენოთ თუ არა ის პოტენციალი, რომელიც რეალურად გვაქვს და ნამდვილად ყველა კვლევით დასტურდება, რომ დაახლოებით სადღაც 20% არის მხოლოდ ამ პოტენციალის ათვისებული.
არა, იმის ფუფუნება რომ რამე რესურსი გქონდეს და არ გამოიყენოთ ქვეყანას, არ გვაქვს არც ერთ დარგში, განსაკუთრებით იმ დარგში, სადაც მოხმარების ნაწილი ვითარდება. და მოხმარების ნაწილი რომ ვითარდება, ეს ეკონომიკასაც ხელს უწყობს. ანუ ვერც ერთი დარგი ვერ გავითარდება, თუ არ ექნა ელემენტარული ელექტროენერგიის მიწოდება და ელემენტარული utility cost-ი, ხო? ამიტომ ნებისმიერი რაღაც უნდა განვითარდეს. ყოველთვის არის ხოლმე კითხვა, უნდა გამოვითაროთ ჰესი, არის სადგური თუ თფოსადგური. თფოსადგურზე ჩემი დამოკიდებულება არის, რომ ეს არის ისევ იმპორტ დამოკიდებული წყარო და შეიძლება თფოსადგური რაღაც მომენტში ავაშენოთ. თუმცა იმპორტ დამოკიდებულებას ზრდის და ჯობია რომ როცა გვაქვს საშუალება ადგილობრივი საშუალებებით მოახდინოთ ეს მოხმარების დაკმაყოფილება. ქარის და მზის სადგურებზე სულ ამბობთ ხომ რომ ჯამურად რაც არ უნდა სრულად ავითვისოთ მათი პოტენციალი, სადღაც 10%-ზე თუ ავალთ მოხმარების დაკმაყოფილების. იმიტომ რომ მათი პოტენციალი ჯამში სადღაც 1500 მეგავატია, როცა ჰესების პოტენციალი არის 11000 მეგავატი. ასე რომ ანუ ბევრად დიდ რიცხვებზე გვაქვს ლაპარაკი. ცხადია, ძალიან დიდი მადლობა და მე მგონი ამ რიცხვებმა კიდევ ერთხელ აჩვენა რომ არა, ამის ფუფუნება არ გვაქვს და ზოგადად ეს კითხვა გონი ამ ქვეყანაში არ უნდა ისმებოდეს მithumetes, როდესაც ხედავთ რომ ეს იმპორტ დამოკიდებულება არის ასევე რუსეთის ხარჯზე გაზრდილი, რომელიც ამ ქვეყნისთვის არის ბოლო 2 წელი, რაც აზერბაიჯანთან მეორე ხაზი აშენდა 2016 წლიდან გადასულები ვიყავით აზერბაიჯანზე ელექტროენერგიის იმპორტით. ახლა გაზის იმპორტი სრულად აზერბაიჯანიდან ხდება, ანუ რაღაც მცირე პროცენტის გარდა, ან ფაქტობრივად შეგვიძლია ვთქვათ, რომ გაზით აზერბაიჯანზე ვარ დამკიდებულები. ელექტროენერგიაზეც, რაც მეორე ხაზი აშენდა აზერბაიჯანთან, უსაფრთხო ითვლებოდა, უკეთეს ტარიფს ქვეყავდნენ და 2016, 17, 18 წლები ვიყავით სრულად აზერბაიჯანზე დამოკიდებული. 16-ის ბოლოსკენ გადავედით. წელსაც პირველი ანუ სექტემბრამდე სრულად აზერბაიჯანიდან მოგქონდა იმპორტი, სექტემბერ-ოქტომბერში დაგვემატა რუსეთის წყარო. Ну, а кари, როგორც ხედავთ რიცხვებიდან, სავარაუდოდ ტარიფის გამო გადაწყვეტას რუსეთზე გადასვლა, იქ და სადღაც 6%-იანი კლება გვაქვს ფასში იმპორტის. თუმცა იქ სტატიაშიც აღნიშნული გვაქვს, რომ არის რაღაც ცოტა ტექნოლოგიური ფაქტორების გარდა იმისა, რომ ხა რუსეთზე დამოკიდებულება დიდად არ გვაწყობს პოლიტიკურად. თუმცა ეს პოლიტიკური თემა არის, რომ ყოველთვის შეგვიძლია სხვა ქვეყანაზე გადართვა. თემა არის, რომ თლიანად დამოკიდებულები არ უნდა ვიყოთ, თორე ერთზე თუ მეორეზე რაღაცა გადართვის და არჩევანის საშუალება გვაქვს. ამას ტექნიკური საშუალება გვაძლევს ხაზების. თუმცა ხა რუსეთთან მხოლოდ ერთი ხაზი გვაქვს, რომელიც არის მთიან კავკასიონზე გადის და იმისი რაღაცა ავარიული დაზიანების რისკი არის და ყოველთვის არის რა, ანუ ერთი ხაზით დაერთება ნაკლებად უსაფრთხო არის, ვიდრე ორი ხაზით დაერთება. ამიტომ აზერბაიჯანს უკეთესი ტექნიკური პირობები აქვს. მაგრამ ნუ ხა ტარიფის განსხვავება გვაქვს და ელექტროსისტემა ზრუნავს იმაზე, რომ ეს ტექნოლოგიური პრობლემები და დაასტაბილუროს და ამიტომ გვაქვს ხა დღეს ასეთი რეჟიმი. დიდი მადლობა ამ ანალიზისთვის და დიდი მადლობა იმ რიცხვების ჩვენებისთვის, რომელიც მე მგონი ძალიან აშკარად გამოხატავს საით უნდა წავიდეთ და რომ ეს პოტენციალი ნამდვილად გასავითარებელია. მადლობთ რომ იყავით ჩვენთან ერთად. ეს იყო მარიამ ჩახვაშვილი, გალდენ ტაგარტის უფროსი ანალიტიკოსი. მადლობა მას კონტექსტის ძალიან გასაგებად განმარტებისთვის, კიდევ ერთხელ ჩვენი მაყურებლისთვის. აქვე ვიტყვი რომ მარიამის საავტორო სვეტი ცხადია გელოდებათ Forbes-ის ახალ ნომერში, რომელიც უკვე დახლებზეა და უნდა მიაკითხოთ აუცილებლად.